რაქონებას ფლობს საჭარის მთავრობის თავმჯდომარე. 2012 წლის დეკლარაციაში ლევან ვარშალომიძეს 9.5 მილიონი ლარი აქვს დეკლარირებული. მისი წლიური სახელფასო შემოსავალი კი 58.000-ია. თავად ლევან ვარშალომიძე დეკლარაციის მიხედვით არანაირ უძრავ ქონებას არ ფლობს, თუმცა მისი ძმა ირაკლი ვარშალომიძე ქალაქის ცენტრში მდებარე სახლში ერთდროულად რუაბინის მესაკუთრეა. საჯარო რეესტრის მონაცემებით ბოლო 2 წლის განმავლობაში ვარშალომიძეების ქონებამ რამდენიმე მილიონს მიაღწია. ლევან ვარშალომიძეს 2012 წლის ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით საბანკო ანგარიშებზე 386.000 ლარი აქვს. ბანკებიდან თანხის ყოველწლიური საპროცენტო სარგებელი 26.000 ლარს შეადგენს. ლევან ვარშალომიძის წლიური ხელფასი 58.000 ლარია, თუმცა დეკლარაციის მიხედვით მან წინა წელს ხელფასიდან მხოლოდ 10.000 ლარი დახარჯა. ვარშალომიძის საკუთრებაში 2011 წელს მხოლოდ თბილისში კრწანისის 8 ნომერში მდებარე 30 კვადრატული მეტრი ბინა იყო, თუმცა მიმდინარე წლის დეკლარაციის მიხედვით მან ეს ბინა 50.000 დოლარად გაყიდა. ვარშალომიძის დეკლარაციაში არაფერია ნათქვამი მისი ოჯახის წევრების შესახებ. და მამამისი ამოდის უფრო და მას ლევან საცალი არ მომავიდეს ის ბრატაღლა რა ვიცი. სულ ჩვენი მიწები ვარშალომიძე და ასაცახვალ სულ ჩვენი საერთო. ბინა სადაც აჭარის პირველი პირი ცხოვრობს მის ძმაზე ირაკლი ვარშალომიძეზეა რეგისტრირებული. იგი აღნიშნულ კორპუსში კიდევ 8 ბინას ფლობს. მისივე საკუთრებაშია თბილისში ვეზიროვის 16-ში 2 ბინა ავტოფარეხით და ხელვაჩაურის რაიონში 3030 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ საქმე შესაძლოა დეკლარაციის არასწორ შევსებასთან ან კორუფციასთან მქონდეს. კანონებობით პირი ვალდებულია ქონებრივ დეკლარაციაში მიუთითოს იმ ოჯახის წევრების შემოსავლებით, რომელთანაც მუდმივად ცხოვრობს. თავისუფალი დემოკრატების წევრი სულხან ხლონტი ამბობს, რომ ვარშალომიძეების ოჯახმა აღნიშნული ქონება მას შემდეგ შეიძინა, რაც პრეზიდენტმა ლევან ვარშალომიძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ დანიშნა. ლევან ვარშალომიძეს ოჯახის წევრები დღეს ფლობენ ქონებას, რომელსაც არ ფლობდნენ 2004 წლამდე. დეკლარაციის ნაწილი აისბერგის მხოლოდ ხილული ნაწილი, სხვა უფრო სერიოზული თემა არის, თუ როგორ მდიდება ლევან ვარშალომიძე. ქონებრივი დეკლარაციების მიხედვით ვარშალომიძეების წლიური შემოსავალი 2003 წლამდე 3000 ლარს არ აღემატებოდა. ლევან ვარშალომიძე კი საჯარო სამსახურში პირველად 2001 წელს ჩნდება და ამ დროს მისი წლიური შემოსავალი 880 ლარია.